რვა მაისი თუ 9 მაისი, როდის უნდა აღინიშნებოდა საქართველოს ფაშიზმზე გამარჯვების დღე? თუ ქვეყანა და ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენლები მეორე მსოფლიო ომის დასრულებას 8 მაისს აღნიშნავს, რატომ არის დასვენების დღე 9-ში? ფაშიზმზე გამარჯვების ორდღიანი ზეემი კაპიტულაციის გამოცხადებიდან 67 წლის შემდეგ. Ისტორიული გამარჯვების დღიდან 67 წელი გავიდა. Კაპიტულაციის აქტს ხელი 1945 წლის 8 მაისს ევროპის დროით 22 საათსა და 45 წუთზე მოეწერა. Ამ დროს საბჭოთა დედაქალაქში უკვე 9 მაისი იყო. Ათეული წლების განმავლობაში საქართველოს გამარჯვებას სწორედ 9 მაისს აღნიშნავდა. Დღეს უკვე ახალი თარიღი 8 მაისი გაჩნდა. Საგარეო საქმეთა მინისტრმა ერთი წლის წინ განაცხადა, რომ ქართულმა საზოგადოებამ ფაშიზმზე გამარჯვება ევროპული დროით 8 მაისს უნდა იზეიმოს. Საგარეო უწყების წარმომადგენლებმა ეს თარიღი წელს ევროპული დროით იზეიმეს და უცნობი ჯარისკაცის საფლავს პატივი გუშინ 8 მაისს მიაგეს. პარლამენტმა კი ომის ვეტერანებს დღეს უმასპინძლა. ველი წელი რომ დაიწყება, ველოდები ამ დღეს. Იმდენად მიყვარს ეს გამარჯვების დღე. ცხრაში მოეწერა ხელი გამარჯვების. აჰა. კაპიტულაცია ბეზაგაოროჩი. 8 თუ 9 მაისი, როდის უნდა აღნიშნოს ქართულმა საზოგადოებამ გამარჯვების დღე? ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური ფიქრობს, რომ გამარჯვების დღის 9 მაისს აღნიშნვის ტრადიცია არ უნდა შეიცვალოს. ეს არის ის დღე, როდესაც გამოცხადდა მთელ საბჭოთა კავშირში, საბჭოთა კავშირში შემავალ ქვეყნებისთვის და ხალხებისთვის გამოცხადდა გამარჯვების დღე. Ახალი თარიღის მიუხედავად, ომის ვეტერანებმა, მოქალაქეებმა და პოლიტიკოსთა ნაწილმა 67 წლის ტრადიციას არ წელს უღალატა და გამარჯვების დღე 9 მაისს ვაკის პარკში აღნიშნა. გაეროს გადაწყვეტილებით 8 და 9 მაისი ორივე თარიღი ფაშიზმზე გამარჯვების დღედაა აღიარებული. საქართველოსი ხელისუფლება უცნობი ჯარისკაცის საფლავზე 8 მაისს მიდის, თუმცა ქვეყანაში ოფიციალურად დასვენების დღედ 9 მაისია გამოცხადებული.